ქართული ოცნების ხელისუფლება ევროკავშირისგან და ამერიკისგან დისტანცირებას ცდილობს, ამას ყველა კარგად ხედავს. გვესმის ანტიდასავლური განცხადებები, პარტნიორების საწინააღმდეგო პროპაგანდისტული კომენტარები. მოკლედ, რომ ვთქვათ, ქვეყანა საგარეო კურსი ცვლის და რუსეთს უახლოვდება. ჩვენ ისიც ვნახეთ, რომ პასუხებმა არ დააყო. ამერიკამ სავიზო სანქციები დააწესა და ღირსეული პარტნიორი შეაჩერა. ევროკავშირმა კი საქართველოს სამხედრო მიმართულებისთვის განკუთვნილი თანხები გაყინა. ევროპელი დიპლომატები გვეუბნებიან, რომ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება გაჩერებულია. ოპოზიცია და სამოქალაქო საზოგადოება ღიად საუბრობს, რომ ქვეყანა კურსი ცვლის. რას ფიქრობს ხალხი? მოქალაქეები ნინო ხიმშიაშვილმა გამოკითხა. საგარეო კურსი შეიცვალა ქვეყნის? რა თქმა უნდა, შეიცვალა. და მიმართულებით შეიცვალა, როგორ შეიცვალა? მივექანებით რუსეთისკენ, მე რა შემიძლია გითხრათ? საშინელება ხდება ქვეყანაში. თქვენ როგორ ფიქრობთ? ყველა სიმედი დაკარგული აქვს, იცოდეთ, მომეცი. ყველას ნორმალურ ადამიანებს ყველას აქვს იმედი დაკარგული. ესე როგორ აკონტროლებს და გოძით მე ჩვენი ქვეყანა? ძალიან ცუდი გზით. და შეახლოვდება ევროპასთან? აა. კარგი. თქვენ კარგად იცით, საითაც მიდის. საშინელება უკან უკან უფრო მივდივარ. საშინელება, კი რა თქმა უნდა. ემჩნევა ეკონომიურად ყველაფერს ბათუმსაც, მთელ საქართველოს. ჩემი საზრდა ვიც. ევროპისკენ მიმართ უფრო რუსეთისკენ. რუსეთი, პირდაპირ რუსეთისკენ. გაქანებული რუსეთისკენ მიდო. ევროპა ისე შორსა უკვე ჩვენსგან, ძალიან შორს. ამაზე დიდი უკიდურესობა უკვე არ ვიცი, სად იქნება. ალბათ კომუნისტები. არ ვიხები პოლიტიკას. ახალგაზრდებს რო ვკითხოთ, ევროპისკენ მთელი მომავალია და იმედია, რომ ესე იქნება. მე ვფიქრობ, რომ მივდივართ ევროპისკენ. ევროპასთან მიმართებით ქვეყნის კურსი ხალხსახად შეიცვალა, ამ ყველაფრინა გამომდინარე და ამის შესახებ ჩვენ ისედაც ვიცოდით და კონდა ინფორმაცია ჩვენ გვეუბნებოდნენ კანონის მიღებიდან გამომდინარე, რომ თუ ამ კანონს მივიღებდით, ფაქტიურად ჩვენთვის ევროპის კარი სამუდამოდ ჩაიკეტებოდა. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ევროპისკენ წავიდე ჩვენი გზა, ჩვენ ვართ ევროპა. ხელისუფლებას მიყავთ ქვეყანა ევროპისკენ? ჯერჯერობით არ ჩანს არაფერი. შეიცვალა თორე ქვეყნის საგარეო კურსი ხოლო პერიოდში? კი. გამიმართულებით შეიცვალა? გამიმართულებით ხუ გლახათ, რა თქმა უნდა. ქვეყნის საგარეო კურსი თუ შეიცვალა? ფიქრობ, რომ შეიცვალა. გამიმართულებით შეიცვალა? ფიქრობ, მეტი სტაბილურობისკენ იცვლება. რაღაცა და კონფრონტაციის ნაკლებობა იქნება ჩვენ ძირითად მტერთან. მე მინდა, რომ გამიტადეს ევროპისკენ და კურსი ქონდეს ევროპისკენ. ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ აზრი არ აქვს თქმასაც. მე მგონი, რომ არაფერი არ შეცვლილა. მე ასე ვფიქრობ. ზოგი ფიქრობს, რომ თვითონ შეიცვალა და გადაიხარა რუსეთისაკენ. მე არ ვფიქრობ ესე. ევროპისკენ მივდივართ თუ რუსეთ და რუსეთისკენ როგორ? აუ, მე მინდა რომ წევიდეთ ევროპისკენ. შეიძლება რუსეთისკენ მივიდე, მე რა ვიცი, მანდენი არ ვიცი. ევროპისკენ მივდივართ თუ რუსეთისკენ, მაინც თუ ამჩნევ ფაილს ფულებს. როგორც ვიყავით ისე ვარ, რა არაფერი არ შეცვლა ისეთი არაფერი. რას ფიქრობ, საერთოდ მიდი ჩვენი ქვეყანა? ზოგისთვის კარგია, ზოგისთვის გლახაა. ქვენთვის როგორია? ჩემთვის კარგია. საით გინდა რომ ჩვენი ქვეყანა განვითარდეს? რა მიმართულებით გინდა თქვენ რომ განვითარდეს? კომუნისტი ხარ, ცოტა მოხუცი გასება და მე უფრო კომუნისტური პარტია რომ ვიყავი, ისეთი რომ იყოს კაია. შეცვლილია, ვერა, ყოველ დრო შეცვლილია. რა მიმართულებითაა შეცვლილი? ცუდი მიმართულებით რუსეთისკენ, ქვეყანა რომელიც ბოდიში და ხმარობდა ყველა მხრიდან, კიდე იმას უძურებით და მეტი რაღა გინდა ახლა, რაღა კურსი შეცვლა გინდა მე?